Sopel Queda Sazano Sahalgazarde Bishkupi, Sestefonis Municipalitetis Sacrebulos, Tavjdomarestan, Stomata Darbas Shimivitne, Erti Concretuli Mothovnit, Undatrom Sopel Shih Kondet, Tana Medrovest, Standardebi, Shesabamisi, Mini Sportuli Moetani. Ambobeno რომ მათთვის ასე საჭირო სპორტული ობიექტის მშენებლობაზე პირობა შესაბამისი სამსახურებისგან ჯერ კიდევ 2018 წელს მიიღეს. ქვედა საზანოდან ჩამოვედით მინი სტადიონის მოსაკუთრებლად. დიდი ხანია უკვე გვპირდებიან, მაგრამ გაკეთებული და საშუალება იმის არ გამოჩნდა, რომ სტადიონი გქონოდა ჩვენ ახალგაზრდებს. Მეორე მესამე სოფელში დავდივართ ხოლმე იმის გულისთვის, რომ ვითამაშოთ და რაღაცა გავირბინოთ ბავშვებმა და ასე რომ ვთქვათ, ჯანსაღი ვიცხოვროთ და გვინდა მოვითხოვოთ, რომ სტადიონი გქონდეს ჩვენთან, ჩვენ სოფელში და კმაყოფილი იყოს ეს ახალგაზრდები და კმაყოფილი იყოს მომავალითა უკვე. Საკრებულოს თავმჯდომარემ მას შემდეგ, რაც ახალგაზრდების საჭიროებები მოისმინა, თქვა, რომ ეს საკითხი უყურადღებოდ აღარ დარჩება. Გარკვეული პერიოდის და პროცედურების გავლის შემდეგ მათი მოთხოვნა შესრულებული იქნება. Საზოგადოების მოსახლეობის ახალგაზრდობის ჩაბოსული ვათ ძირითადი პრობლემა რაც ამოაყენეს, ეს იყო ვირი სტადიონის მოწყობა ხელოდურში საფარით. Მივესალმები პირველ რიგში იმ ფაქტს, რომ ესეთი გულათებული ახალგაზრდები არიან და ჩასაღი ცხოვრების წესით ცხოვრობენ. Ამ ადამიანებს გავესაუბრეთ და დავპირდით, რომ დელელა ეტაპობრივად დაიწყება აღნიშნულ საკითხზე მუშაობა, მოგეხსენებათ, პროექტირება უნდა გაკეთდეს, შემდეგ თანხები იქნას მოძიებული და ამიტომ გარკვეული პერიოდი დაჭირდება ყველაფერს და აუცილებლად მათი თხოვდა შევეცდებით, რომ დაკმაყოფილებული იქნას. Ახალგაზრდებს მხარს უჭერდა და მათთან ერთად იყო პარტია საქართველოსთვის წარმომადგენელი და საკრებულოს წევრი ლევან ჭანტურიძე, რომელიც ასევე შეხვდა მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსაც. Როგორც ის ამბობს, მისგან კონკრეტული პასუხები მოისმინა და სპორტული მინი მოედნის პროექტის გაკეთებას მარტის ბოლომდე დაპირდა. Mini stadionul Svitkot, Oriatas, Trametic, Lidan, Makolebuli, Džerkide, Šalogi, Knavelicis, deputatul Bisperiuč. Tunca, vermi, vikit, Šedegi, Šedegi, Vatoni, Bežani, Cakadze, Oriatas, Otisli, sa parlamentul, Arčevne, Bisperiuč, Iroba, Mokca, Halgas, Repsrom. Ušalot, Čaertovod, am procesi, Miuhedavot, Timisar, Vatoni, Bežani, Sušalot, Arehe, Besakmegla, Kanon de Belia, Tchovnit, Tchovet, Rom. Mie marta meria asta și tachme bitro, drăulat, am tari cu mini, s-a făcut o mod nismă scoba, s-a făcut cu edesa zanuș. Tum ți-ai setul și de gugam od gamu, ghe să ne vadă, ghe să uitați. Stadionul Aragua, spus stadionul Nichela, proiectul Sardeus, am etapis tuis, da, bune privia, vei uri kithuis nici nebigaci, da, halgaz de psi, da, am kithuibze, pasuhe bistuis, ce am uedit, da, guindaro, s-a făcut o mod nani, ihus cu edesa zanuș. Minda ghidrat isitrom, aia sa halgaz de bine, unde bisac ceamodian, ovel sa apulobit, meore, mesame sopel și dadian, sa pe urto, tamașe bisatuistan, mogi să ne bat. Soluție transport, iar aici zăude sa șole bararista, salian sudi, ședegui gog, sam cutri, ta halgaz de bine, mimar tu lebita, ca interesul de tu rodi și izleba, rogur și izleba mohtes, am sa pe urto minimul din smățcoba, mi-i uret pasul hiro, ohlois period și იქნება პროექტი და ნუ მოგხსენება ეტაპებად ჭირდება ამ ყველაფერს შესრულებას ჭირდება ეტაპები და პირველ ეტაპზე პროექტი საკრებულოს თავმჯდომარისგან მივიღეთ უშუალოდ კონკრეტული დრო ვერ მივიღეთ როგორ როდის შეიძლება გაკეთდეს ამ პროექტი ან უშუალოდ სტადიონი თუმცა აღვიდენ რომ უშუალოდ მიიღებენ მონაწილეობას ამ პროექტის გაკეთებაში რაც შეიძლება ინფრასტრუქტურის ხელმძღვანელმა გვითხრა და დახვირდა რომ 20 მარტს უკვე პროექტი იქნება გამზადებული და შემდეგ ეტაპებს დაჩქარებული წესით მიყვებით და მაქვს იმედი და ბიჭებთან ერთად ვიბრძოლებთ ამ პროექტის და ამ კონკრეტული მინიმუმის ქვედა საზანოში რომელიც უნდა მოეწყოს რომ გაკეთდეს და ძალიან კარგი იქნება ეს ჯანსაღი წესის ანერგიის მიზნისაც და რა თქმა უნდა ახალგაზრდებიც უფრო იქნება სოფელში ესე რომ ვთქვა და უფრო კარგი იქნება სოფლისთვისაც. Vidre ქვედა საზანოს კიდევ ერთი ახალი სპორტული ინფრასტრუქტურა შეემატება, ახალგაზრდებს კვლავ მეზობელ სოფელში მოუწევთ მინი სტადიონით სარგებლობა.